ორი. მოგესალმებით. მე ვარ ლუკას ახალაძე, ქალაქ ჭიათურის ნომერ მეორე საჯარო სკოლის თვითმმართველობის თავმჯდომარე და სამოქალაქო კლუბის წევრი. ჩვენი სკოლის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა სწორედ მოხალისეობრივი აქტივობების განხორციელებაა და სწორედ ყოველი წლის განმავლობაში ჩვენი სკოლა არაერთ მოხალისეობრივ ღონისძიებასა და აქტივობას ატარებს. ჩვენი სკოლაში აქტიური განხორციელება ხდება სკოლაში არსებულ კლუბებთან თანამშრომლობით. ახლა კი მინდა გაგიზიაროთ სკოლაში განხორციელებული წლევანდელი აქტივობები, რომლებიც ჩვენმა მოსწავლეებმა მოხალისეობრივად ჩაატარეს.